მოგესალმებით. ბოლო დღეებში ჩვენ ვიხილეთ ხალთა მიმართ ჩადენილი შემზარავი დანაშაულები. ასეთი საზარელი და მხეცური ფაქტები უნდა გვაფიქრებდეს. გვაფიქრებდეს იმაზე, თუ რის გაკეთება შეგვეძლო და ვერ შევძელით. რათა ასეთი ფაქტები აგვეცილებინა თავიდან. დიახ, უნდა გაათმაგდეს ჩვენი ძალისხმევა იმისთვის, რომ ფემიციდი, ხალთა მიმართ ძალადობა ზოგადად ამოიძირკოს ჩვენი საზოგადოებიდან, საშვილიშვილოდ, სადაც მას ჩვენ დასაუბედუროთ და ჩვენ დასამარცხვინოდ, მაინც მკვიდრად აქვს ფესვები გადგმული. ჩვენი სამძიმარი, რა თქმა უნდა, გარდაცვლილს და მთლიანად საზოგადოების სახელით ჩვენი ბოდიში გარდაცვლილის ყველა ახლობელს, მათ შორის შვილებს. მეორე საკითხი, რაზეც მინდა საუბარი, ზუსტად ერთი კვირის წინ, 17 მაისი იყო. ჰომოფობიასთან და ტრანსფობიასთან ბრძოლის საერთაშორისო დღე ჩვენი საზოგადოების თითოეულმა წევრმა უნდა გამოიყენოს იმისთვის, რომ კარგად გააცნობიეროს. არ შეიძლება სულდნენ ადამიანები, მით უმეტეს გამოხატავდნენ ამ სიძულვილს, რომელიც მათ გემოვნებას არ შეესაბამებიან და ისიც იმის გამო, რომ ისინი განსხვავდებიან. მით უფრო მიუღებელია გვიწევდეს ამ განსხვავებული ადამიანების უფლებების არსებობის მტკიცება და ვანდალიზმისგან მათი დაცვის საჭიროებაზე საუბარი. და ერთი საკითხზეც მინდა მივაქციო თქვენი ყურადღება. ევროპულობა არ ნიშნავს იმას, რომ დანაშაულის ჩამდენი აპრიორი ხელშეუხებელი იყოს. აპრიორი არ სამართლდებოდეს, ან სხვისგან განსხვავებულად სამართლდებოდეს, მხოლოდ იმის გამო, რომ ის არის პოლიტიკოსი, ან პოლიტიკური მედიის მესვეული. ევროპულობა არც იმას ნიშნავს, რომ სამართლებრივ საკითხებს სასამართლოს ნაცვლად პოლიტიკოსები წყვეტდნენ და ისიც არა ფაქტების, არამედ ზედაპირული აღქმების საფუძველზე და მათ შესაბამისად. ამიტომ ყველამ უნდა მოთოკოს ემოციები, პოლიტიკური ქვენაგრძნობები, თუ პოლიტიკანური ამბიციები და მისდიონ და დაელოდონ სამართლებრივ პროცესს სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს. ჩათვლით, როგორც დაველოდეთ საკუთრივ ერთი ცნობილი ტელევიზიის საკუთრებაზე დავის გადაწყვეტას, თუმცა ზოგიერთები არც დაელოდნენ. მაგრამ ახლა უფრო მნიშვნელოვანია იმის მკაფიოდ აღნიშნა, რომ არავის აქვს უფლება, არც ლოგიკური, არც მორალური, არც პოლიტიკური და არც სამართლებრივი, რომ ქართველი ერის ისტორიული არჩევანის აღსრულება პიარულად დაუკავშიროს ერთი კონკრეტული სისხლის სამართლის საქმის ბედს. არ მგონია, რომ ეს ან სამართლიანია, ან ლოგიკურია, ან კანონზომიერია, ან თუნდაც უბრალოდ მართებულია. ადამიანები, ვინც დღეს აქტიურად არიან დაკავებული ღია პოლიტიკური სპეკულაციით ერთი კონკრეტული სისხლის სამართლის საქმის გამოყენებით, მიუხედავად ამ საქმის რეზონანსულობისა, მათ არც საქართველოს ინტერესი და ქვეყნის მომავალი ანაკლებთ, არც სიტყვის და არც მედიის თავისუფლება და არც თვითონ ნიკა გვარამია. ისინი იბრძვიან არა ნიკა გვარამიას უფლებებისთვის, არამედ სულ სხვა მიზნებისთვის, მათ შორის ძალაუფლებისთვის, რომლის ხელში ჩაგდების დაუოკებელი წურვილი კლავს დღეს არაერთ ავანტიურის საქართველოში. მადლობთ.